ქობულეთში ადაპტირებული სივრცეები არ გვაქვს, რომ ეშო შემოპირმა მივიდეს ელემენტარული კაფეში, რესტორანში და ან რაღაც ბიბლიოთეკის მსგავსი არ გვაქვს. შეიძლება ცოტა გქონდეს, მაგრამ მე არ ვიცი სამწუხაროდ, იმიტომ რომ ადაპტირებული ტრანსპორტი არ გვყავს, რომ აი გამოვიდე ქალაქში და რაღაც დავათვალიერო სად რა არის, როგორი განლაგება არის, არის ადაპტირება თუ არ არის, სად რა პრობლემა გვაქვს კიდე, ყველგან არ ვიცი. ჩართულობა მუნიციპალიტეტთან არ მაქვს მეპირადად, ანუ არ არის, არ ყოფილა ის შემთხვევა, რომ აი რაღაც პანდუსები ელემენტარული რო გააკეთეს და რაღაცა ამ მსგავსი რამე ადაპტირებას რაც შეეხება, ანუ აზრი მიმეწოდებინა, ანუ ეკითხათ რაღაცა მსგავსი სიტუაცია არ მქონია სამწუხაროდ, მაგრამ სურვილი ძალიან დიდი მაქვს, რომ ესეთ პროექტებში ჩართული ვიყო, რომ ანუ მე თვითონაც მივეწოდებ ჩემს აზრს და ანუ აზრთა გაცვლა მოხდება და ერთობლივად ყველაფერი კარგად გამოვა. როდესაც დაიწყეს ნაგებობის გაკეთება, გამოვედი ერთ-ერთ დღეს და უბრალოდ მოვიკითხე, ვინც აკეთებდა, იმეთ დავეკითხე უბრალოდ, რომ ანუ დახრა ქონდა ძალიან მაღალი და მაინტერესებდა, რომ ანუ დაბლ თუ დაწევდნენ კიდე და ესე მეთქვათ, რომ ანუ ისეთი გამოვა, როგორც შენ გინდა, ანუ ესეთი პასუხი გამცეს. კარგი, მე აღარაფერი არ მითქვია, მეთქი ალბათ არ არის ჯერ დასრულებული და ალბათ ესეთი იქნება, როგორც მე მინდა, როგორც მათ თქოს. მაგრამ საფხულით რომ მოვიდე და გამოვედი და უკვე დასრულებული არის ეს რაღაც პატარა მონაკვეთი, ანუ ისეთი არ არის, რა მოლოდინიც მქონდა, ძალიან გამიცრუდა მოლოდინი, იმედებიც გამიცრუდა, რა თქმა უნდა. ვერ ჩავალ ჩემი დამოუკიდებლად და ვერც ამოვალ ამასაც ახლა საერთოდ. არ გვაქვს ზღვაზე ჩასასვლელი ბილიკები. ქვიშაზე რო ჩავიდეთ, ჩასასვლელი არის. რო ვთქვა, რომ აი სტანდარტებზე არის, ხო, არ არის სტანდარტები დაცული, მაგრამ სამწუხაროდ ბილიკიც არ გვაქვს, რომ ეტლით მოსარგებლემ ქვიშაში რო არ ჩავიდეს და რაღაცა და ბილიკით ჩავიდეს სხვამდე, არ გვაქვს ეს. თავი მიზეზი ამისი არის ის, რომ ამ დროს, როდესაც პანდუს ეხება საქმე და სხვა ადაპტირებას, უნდა იყოს შეშმოპირი ჩართული, რა თქმა უნდა, ერთობლივად და ანუ ერთობლივად მიიღებენ იმ ზომებსაც, სტანდარტებსაც და ყველაფერი იდეალურად გამოვა შემდეგ. ნაწილი ამბობს იმას, რომ ძალიან კარგი და ლამაზია. ნუ მე სილამაზეს არაფერს არ ვუწუნებ, მაგრამ ვერ სარგებლობ და სილამაზით ალბათ ლამაზი არის, მაგრამ შედეგი არ გვაქვს. ფათაშორის უფრო ასაკენი ქალბატონებისგან, მამაკაცებისგანაც მესმის, რომ ანუ ბილიკი კარგი იქნებოდა, რომ ქვიშა არის ზოგჯერ ცხელი, ანუ ფეხსტკენტ ქობულეთში შეშმოპირმა არა მგონია, რომ სამსახური იპოვოს, იმიტომ რომ მეც უკვე რამდენი ხანი წლების უკან რომ სამსახურს ვეძებდი, ვერ ვიპოვე და ბათუმში მუშაობდი. მე მაგალითად, როდესაც ჩამოვდივარ თვეში ერთხელ თუ კვირაში ორჯერ რავი, ანუ არ მაქცევენ იმდენად ყურადღებას და ანუ ყურადღების ცენტრში არ ვარ და ეს მომწონს. ანუ არის რაღაც ადამიანების კატეგორია, რომლებიც ძალიან შემაწუხებელი მზერით და რაღაც ფრაზებით შემოიფარგლებიან, მაგრამ უკვე აღარ ვაქცევ ყურადღებას და თუ რაიმე ისეთ ტერმინს ამბობენ, რაც მე უკვე არ მსიამოვნებს, ანუ ჩემი ანუ ლამაზი ფორმით ვუხდი, რომ ეს ასე არ შეიძლება და ეს არის არასწორი ფორმა და ეს არის სწორი ფორმა და всё, იქ მთავრდება ჩვენი კომუნიკაცია. მე დიდი მეც ვიტოვებ, რომ უახლოეს მომავალში, როდესაც გაგრძელება ბულვარის რეაბილიტაცია, მოხდება რეაგირება და ისეთივე არ გაკეთდება, როგორიც აქ არის გაკეთებული. მოლოდინი დიდი მაქვს, ეხა ოღონ მართლა. მორჩით. დავიცურა იმას. არა ერთი არა. დავიძაბე ძალიან.